სიამნები წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარ შემოგვიერთ და ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. მამა დავით, დაგვლოცეთ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად დაავსგა. გილოცავთ აი ამ ბრწყინვალე აღდგომის დღეებს, განსაკუთრებულად აი რაც თქვენ აღნიშნეთ, მინდა დავლოცო ებრაელი ხალხი. მშვიდობა უსურვო ამ ძირძველ ერს, რომელიცაც ძალიან დიდი კავშირი აქვს საქართველოსთან. და თქვენ იცით, რომ უდიდესი წმინდეები, როგორიც არის უფლის კვართი, მათი ჩამოგზანებულია საქართველოში და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც, მოციქულებიც ებრაელები იყვნენ და მათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქცევაში და ჩვენ რასაც აღვნიშნავთ ეს კვირეული, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი თავად ისრაელი იყო, ებრაელი და მისი წილხთომილი არის ჩვენი მამული, ასე რომ ჩვენ განსაკუთრებული სიყვარული გვაქვს ებრაელი ხალხის მიმართ და თუნდაც აი ამ 70-წლიანი წლის დარღვევის შემდგომ მრავალი ებრაელი წავიდა ისრაელში საცხოვრებლად, რომელსაც უზომოდ უყვარს საქართველო. და ისინი არ წყვეტენ საქართველოსთან კონტაქტს? დიახ, ხარა თუ კონტაქტს წყვეტენ, კულტურული ურთიერთობები აქვთ, ქართულ კულტურას ინარჩუნებენ, აი ძალიან უყვარს საქართველო და გამას ემატება ისიც, რომ უამრავი ჩვენი მოქალაქე არის დღეს ისრაელში და ჩვენ სოციალურ ქსელებში ვნახეთ, რომ მათ როგორ ჩართვები ჰქონდა და როგორ საშინელი სანახაობა ეს, როდესაც იბომბება ქალაქები და ღმერთმა დაიფაროს ყველა ადამიანი და მიმადლოს მშვიდობა, რა თქმა უნდა. ამინ, ამინ. რაც შეეხება ჩვენს თემას, მამა დავით, მაყურებელმა იცის, რომ თქვენ აფხაზეთიდან გრძანდებით, 18 წელს გრძანდებოდით, როდესაც მოგიწიათ იძულებით წამოსვლა აფხაზეთიდან, ჭუბერის გზით ჩამობრძანდით თბილისში, ძალიან რთული გზა გამოიარეთ სხვებთან ერთად. და ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ აღინიშნებოდა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული აფხაზეთში, როგორ აღნიშნავდნენ ქართველები, ქრისტიანები, მართლმადიდებლები, იქ მცხოვრები. თქვენ როგორც ვიცი, სტიქაროსანი გძანდებოდით მეუფე დავით ჭიკადულასთან. აი როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება მეუფესთან საინტერესოა და როგორ აღინიშნებოდა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, რა გამოარჩევდა თქვათ აღდგომას აფხაზეთში? დიახ, ყველასათვის არის უდიდესი დღესასწაული, დიდი სიხარულია ეს აღდგომის დღეები, რა თქმა უნდა, რადგანაც უფალმა ჯვარცმით, ტანჯვით მოგვიტანა აღდგომა და არა მარტო ის, რომ უფალი აღდგა, არამედ ჩვენ აღდგომას დღესასწაულობთ ამ დღესასწაულის დროს, რადგანაც ეს უფლება უფალთა თანამყოფობისა მარადიულად მოგვეცა უფალმა მისი ეკლესია დაარსა და მთელი საქრისტიანო ხარობს, რა თქმა უნდა, და მათ შორის ჩვენი აფხაზეთის ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის დევნილი ეპარქია, რა თქმა უნდა. ჩვენ როდესაც დაიწყო ეკლესიური ცხოვრება, ესე განახლდა, პატრიარქი მოევლინა საქართველოს ეკლესიას, რაღაც ახალი მოძრაობა და სულიერი მოძრაობა დაიწყო საქართველოში, გაცოცხლდა საქართველოს ეკლესია, ესე შეიძლება ითქვას, და მისი უწმინდესობა გახლდათ ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი. ის იქნა არჩეული აფხაზეთის კათედრიდან, დიახ, და ეს სიხარული, რა თქმა უნდა, მაშინ მოეფინა მთელ საქართველოს, ჩვენს ეპარქიას და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ ვიყავით ეკლესიურები, ახალგაზრდები, მაგრამ აღდგომას ყოველთვის ვესწრებოდით ღამისდებით წლების განმავლობაში სოხუმის საკათედრო ტაძარში. მიუხედავად იმისა, რომ არ იყავით? არა, არ ვიყავით, ხო, იმიტომ რომ ვიცოდით, გვიხაროდა ქართული წირვა-ლოცვის მოსმენა, გვესმოდა, რომ ეს იყო რაღაც აუცილებელი. ჩვენი ზოგადად ჩვენი ბავშვობა, ელისაბედ, თქვენიც ალბათ რაღაც წითელკვერცხებთან იყო დაკავშირებული. ამისთვის საგანგებოდ ემზადებოდით ყველანი და რაღაც დიდი მონდომები, დიდი სიხარული და მინდა გავიხსენო, რომ მიუხედავად იმ უღმერთობისა, ქრისტეს აღდგათი ულოცავდით ერთმანეთს აი ამ კვერცხის დაჭახუნების დროს. აი ეს სიხარული ქონდა, რა თქმა უნდა, და აუცილებლად მივიდოდით, დავესწრებოდით. და აი ამ ტრადიციამ, ტაძარში სიარულისა, ჩვენ მიგვიყვანა შემდგომ ეკლესიაში. მე პირადად ერთ-ერთი მისვლის დროს სურვილი გამოვთქვი, რომ მინდოდა გამეგო რა არის ქრისტიანობა სიერმისეულად და მეუფე დავითმა მეორე დღეს დამიბარა წირვა მიმდინარეობდა და ჭკადვამ და წირვაზე მივედი, შევედი, ვიკითხე დამიბარა თქო და რომ მივედი, მაგრამ მოხედიო შულო, მივედი და სტიქარი მოატანი და ჩამოცვა იმ სტიქარი. გაოცებული ვიყავი, რომ რა არის, რა ხდება, როგორ იყო ეს და მადლობ მას, რა თქმა უნდა, ჩვენს პატრიარქს იმისათვის, რომ
ესე დაგვაკავეს ახალგაზრდები და სწორი გზა გვიჩვენეს, რა თქმა უნდა, უფალთან. და იმის აქით მე ვარ ბედნიერი, რა თქმა უნდა, ჩემი მოძღვრით. შემდგომ მეუფე დანიელი იყო ჩვენთან ომის დროს, რომელიც, ესე იგი, ძალიან დიდად ანუგეშებდა, ლოცავდა როგორც აფხაზ, ისე ქართველს და მშვიდობისათვის ლოცულობდა მეუფე დანიელი. და აი ეს მადლი მიქონდა, რა თქმა უნდა, აღდგომისა. 93 წლის აღდგომა, ეს იყო ფაქტიურად ჩვენთვის ბოლო აღდგომა სოხუმში აღნიშნისა. და შემდგომ მოხდა უკვე ეს თემნა. აი როგორი იყო ბოლო აღდგომა? საოცარი იყო. მახსოვს, რომ მისმა უწმინდესობამ ძალიან ბევრი პასკა და კვერცხი გამოატანა ჩვენს ეპარქიაში. მეუფემ ეს, დანიელმა ეს ჩამოიტანა და მთელს აფხაზეთში, ესე ვთქვათ, რიგდებოდა ეს პასკა და კვერცხი. განსაკუთრებულად აი ისეთ ადგილებში, სადაც ამის დიდი საჭიროება იყო, აი წინა ხაზზე ხდებოდა ადამიანების ნუგეშინის სემა, დალოცვა, რომ ისინი მხნედ ყოფილი იყვნენ და ესე იგი რაღაც გადამეტებულად რამე არ გაეკეთებინათ. ისინი ხო ვინმეს არ უნებდნენ, ისინი იცავდნენ, ჩვენი მხედრები იცავდნენ სამშობლოს მომხდურთაგან. მტერმა ეს მოახერხა, რომ ჩვენ ეს ბრძოლა ქართველსა და აფხაზს შორის არ ყოფილა. ეს ბრძოლა იყო ქართველისა და აფხაზის სიყვარულის, მეგობრობის საწინააღმდეგოდ. აი მტერმა ეს მოახერხა, რომ ჩემი მრევლი, მეგობარი, აფხაზი ახალგაზრდა პოეტი ნიკა ბაძაღუა მან მითხრა ესეთი რამ, რომ წარმოიდგინეო, რომ აფხაზს უთხრეს, რომ სამშობლოს გართმევენო და ის იგივე ჩააგონესო ქართველსო. და ახლა რომელი აფხაზი და ქართველი თავმოყარეს სახში დარჩებოდაო, რომ ამსეთი რამ, ესე იგი აი ამ ჩვენი ანუ მესამე ძალის მხრიდან მოხდა ეს, რა თქმა უნდა, მუშაობა, რომ დააპირისპირა, რა თქმა უნდა, და დიახ, და ჩვენ გვენატრება, ჩვენი აფხაზეთი გვენატრება ძალიან, ჩვენი ბედიის ტაძარი, სადაც ბაგრატ მესამე არის დასაფლავებული საქართველოს გამაერთიანებელი მეფე, რომლის სენებაც არის 20 მაისს, არის ასურელ მამებთან ერთად არის დიახ საქართველოს გამაერთიანებელი. ჩვენ მოქვი, ჩვენი ილორი, დრანდის მონასტერი, ასევე რა თქმა უნდა კოდორის ხეობის სალოცავები, გვენატრება ძალიან სოხუმის საკათედრო ტაძარი, სიმონ კანანელის საფლავი, სადაც ტაძარი არის აღსვენებული, ბიჭვინთის ღვთისმშობლის ტაძარი, პანტელეიმონის მონასტერი, რა თქმა უნდა, და უამრავი სალოცავები, რომელიც არის აფხაზეთში. და აი ეს სიმძიმე დააქვს დევნილ მოსახლეობას, ისევე როგორც სამაჩაბლოს მოსახლეობას, ისევე აფხაზეთის მოსახლეობას. და ძალიან ძნელია, ძალიან რთულია, როდესაც შენ 10 წლეულები გადის და ვერ მიდიხარ შენ სალოცავში, იქ სადაც შენი мама papa ლოცულობდა, სადაც შენი მამების ძვლებია. და რა თქმა უნდა, მთელ საქართველოსთან ერთად განსაკუთრებულად ჩვენ გვენატრება, ჩვენი აფხაზეთის სალოცავები, ჩვენი აფხაზები გვენატრებიან. და ღმად გვწამს უფლისა, რომ ქრისტიანული ჩვენი მართლმადიდებლური წმენა აღადგენს საქართველოს მთლიანობას. არა მარტო აფხაზეთში სამაჩაბლოში, არამედ ტაო-კლარჯეთშიც, რა თქმა უნდა, აღდგება ქართული წირვა-ლოცვა, ამის დიდად გჯერა და დიდად გვწამს და სასოებთ უფალს. და აი მინდა გითხრათ, რომ უცხო ქვეყნები, ჩვენ უცხო ქვეყნიდან ისმის ერთგვარი საყვედური, რომ ჩვენ ძალიან, ესე იგი, აი მე როგორც მღვდელი ვაკვირდები, რომ ძალიან ცაში ვიყურებით, იმედიანათავართ. აი მიუხედავად იმისა, რომ გავიდა 27 წელი და 28 წელი აფხაზეთიდან წამოსვლისა, დევნილობის 28 წელი, მე 28 წელში ვართ უკვე, ხო? აი ქართველ ადამიანს აქვს დიდი სასოება და ეს სასოება არის უფლისაგან მომდინარეობს. და თქვენთან უკნას რომ დავკარგოთ ეს. დიახ, და აი ამას საყვედურობენ, რომ ჩვენ რაღაცა ადამიანური ძალისხმევით არა, არამედ ღვთის ძალით გვინდა ეს რო აღდგეს. და ნამდვილად გვინდა ღვთის ძალით, რადგანაც ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გვაქვს საბრძოლო არავისთან, მით უმეტეს აფხაზებთან. და ჩვენ გვინდა, რომ ღმერთმა ჰყოს ეს, რადგან ღმერთი ისე მშვიდობით, ისე სიყვარულით აღადგენს ხოლმე, რომ მშვიდობა არის შემდგომ ყოველთვის. ზოგჯერ გვავიწყდება, რომ კაცთაგან შეუძლებელი შესაძლებელია ღვთისათვის, და შეიძლება ისე არალოგიკურად და უცებ მოხდეს ყოველივე, რომ ყველა გაოცებულები დავრჩეთ. დიახ, და აი მინდა მადლობა გადაუხადო ყველა აფხაზეთიდან დევნილს, სამაჩაბლო დევნილს, რომ ისინი ღირსეულად ინარჩუნებენ თავიანთ მამული შვილობას, უყვარ თავიანთი სამშობლო,
მთელი საქართველო განსაკუთრებულად საკუთარი მიწა-წყალი და აი როდესაც შევდივართ აფხაზეთის მოსახლეობაში, მე განსაკუთრებული შეხება მაქვს რა თქმა უნდა ჩემს კუთხის ჩემი ეპარქიის ხალხთან, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის ეპარქიასთან და დევნილ მოსახლეობას, აი ყველგან არის სურათები აფხაზეთის გამოკრული, განსაკუთრებულ სალოცავები არის გამოკრული, ზღვის სურათებია გამოკრული. ამოვიდა თაობა, რომელიც არ ყოფილა ჯერ აფხაზეთში, აი დევნილი მოსახლეობის შვილები, შვილიშვილები. კი, რა თქმა უნდა, დიახ, მაგრამ აი ამ ბავშვებს როცა უყურებთ, ძალიან დიდი იმედიანათა ვართ, რადგანაც მათ უზომოდ უყვართ თავიანთი მიწა-წყალი, უზომოდ უყვართ თავიანთი სოხუმი, თავიანთი, რა თქმა უნდა, ცხინვალი. და ერთი წუთით აფხაზების გარეშე არ წარმოგვიდგენია, ჩვენ უნდა დავბრუნდეთ, რა თქმა უნდა, სიყვარულით ეს ჩვენ რწმენა, ის გზა, რომელიც სად მიუძღვის ჩვენი პატრიარქი, ეს არის სულიერი აღორძინების გზა, რომელიც ესე ლამაზად, ესე დიდებულად აღესრულება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი მოსახლეობა ფერისცვალება ხდება ჩვენი მოსახლეობისა. ეს არის საწინდარი ჩვენი ეროვნული, ესე ვთქვათ, აღორძინებისა, ერთობისა, სულიერების გარშემო და ეს იქნება, თქო უნდა, საწინდარი, რომ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ჩვენს მიწა-წყალზე და მე განსაკუთრებულად, როგორც მთელ საქართველოში, მინდა აღნიშნო, თუ როგორი იყო აღდგომის შემდგომი დღესასწაულის აღნიშნა უკვე საფლავზე. როგორ განსაკუთრებულად ვემზადებოდით ყველანი და გვენატრება ძალიან ჩვენი საფლავები. აი სალოცავებთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბაბუების, ბებიების როგორი იყო ეს ტრადიცია საფლავზე გასვლის აფხაზეთში? კომუნისტების პერიოდში ხა რატომღაც აღდგომას გადიოდნენ ხოლმე კვირა დღეს, ეს ტრადიციით ესე იყო შემართულებული. თუ მეორე დღე არის, აღდგომის მნიშვნელობა იმდენად არის მონდა ხალხს, მაგრამ აი საფლავზე გასვლა აუცილებელ ტრადიციად მიაჩნდა და აი კვერცხის შეღება და ასე შემდეგ, ის რაც თან ახლავს აღდგომის დღესასწაულს. აი როგორი იყო აფხაზეთში? მეორე დღეს გადიოდით ხოლმე? არა, ვერ ხერხდებოდა ეს, რადგანაც ორშაბათი ხო მუშაობის დღე იყო. დღეს ორშაბათი დღე გამოაცხადა საქართველოს ეკლესიამ საფლავთა კურთხევის დღე. ამიტომ წირვალოცვიდან მოსული ადამიანი, დაღლილი, ვნებიშვიდეულს გამოვლილი, უცებ ძალიან ძნელია, რომ აი მართლაც, რომ აი ღამისთევით 5-6 საათზე დილას მოსული დაისვენებ, სახში აღნიშნავ და მეორე დღეს, რა თქმა უნდა, წახვალ ახარებ, რა თქმა უნდა. არც იმ დღეს არ არის, რა თქმა უნდა, აკრძალული მიხვიდე შენს მიცვალებულთან და გაახარო. და იცით, აი ხო საფლავსა შინა ცხოვრების მიმჭებელი რაღაც, აი პირდაპირ ტროპარში არის, ქრისტიანს გამწრეთ, სიკვდილითა სიკვდილისა დამდგმელი, დასაფლავების შინა და ცხოვრების მიმჭა. ნუ ქრისტემ საფლავებში მიიტანა სიცოცხლე და ეს აი ამ სიცოცხლის ხარება არის, აი ქრისტეს აღდგომის ხარება არის, როდესაც ადამიანი მიდის მის საფლავზე და ხარებს, რა თქმა უნდა, ამ დიდ სიხარულს. და ესე ვთქვათ, ეს არის საოცრად ლამაზი ტრადიცია, რომელიც გვაქვს და მაშინ ეს არ ხერხდებოდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა არა გვაქვს ამის შესაძლებლობა და ვინ როგორ, აი იმის შემდგომ, როცა ჩვენ წამოვედით, საოცარია, რომ ხალხს ენატრებოდა და საფლავები არ ქონდა. წარმოიდგინეთ, ახლა პირველი აღდგომა როდესაც მოხდა 94-ში დევნილობაში, ადამიანებს არ ქონდა თავიანთი საფლავები და ერთი შემთხვევა მინდა გიამბოთ, კოჯორში მოხდა ეს ჩვენ დევნილთა დასახლებაში, რომ ესე იგი ახლა არის აღდგომა და მუნდათ მერე გავიდნენ საფლავებზე და საწავიდეთო იძახიან, როგორ მივიდეთო და ერთ ადამიანს მოუფიქრებია ესეთი რამ, რომ ესე იგიო დღის ბოლომდეო დავიცადოთ და რომ ნახავთ, რომ აი მოვლილი საფლავი იქნება, აი იმ საფლავზე მივიდეთო და ჩვენი მიცვალებულები ვაცხოვნოთო, თან გავასუფთავოთ იქაურობაო და დაუცდიათ გვიანობამდე და აი ვნახიათ ერთი საფლავი და წლები თურმე აი ეგ აღნიშნავდნენ აღდგომას და ერთ-ერთი აღდგომის დროს, აი ესე რომ აღნიშნავდნენ ისე აღდგომას, ერთი კაცი თურმე უბლის გარშემო აი ამ საფლავებს რაღაცა და ნუ ახლა იქ აიარა კიდე გვერდზე გაუარა ეძებს რაღაცას და უთხრეს რომ მობძანდიო კაცო, აგერო ჩვენო დევნილები ვართო და საფლავები არ აგვაქვსო და აგერ აქ აღნიშნავთ იმას, რა ქვია, აღდგომასო, აგერ ჩვენ საფლავებს აქ კვერცხს გადავაგორებთო, ნაკურწყალს ვასხურებთო და ვხარობთო ამითი, რადგანაც ვერ მივდივართ ჩვენ საფლავებზე და მოსულა ეს კაცი და აი მეცო ვეძებო ჩემს წინაპარსო და ვერსად ვერ ვიპოვიო და რომ დაუხედიათ რომ ამ ქვაზე დაუხედიათ რომ მის წინაპარია და ხოდა გაოცებულა ეს კაცი, ესე იგი ეს ხელიდან გავარდნია, ეს თურმე უტირია ამ კაცს, თქვია რომ უცხოეთში ვიყავიო, დარდა თქონდაო რომ ჩემ საფლავს ვინ მიხედავდაო, ჩემი წინაპრის საფლავსო და ესეთი გახარებული იყო ეს კაცი თურმე მე
სხვა მეგობრები ამოსვლან და დღემდე თურმე ესე მეგობრობენ და დღემდე ესე იგი ესეთი ურთიერთობა აქვს და აი ესე არის ესეთი პატივისცემაა ჩვენში. რია, რა თქმა უნდა და განსაკუთრებული. სამხოროდ ეს ბოლო ორი წელია ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით ვერ ხერხდება საფლავებზე გასვლა აღდგომის დღესასწაულ. დიახ, ის მუხტი მეორე დღეს. დიახ, მეორე დღეს და ის მუხტი უნდა ადამიანს რაღაც იმ დროს უნდა რომ გავიდეს. აქაც რაღაც არის ამაში სიმბოლოც რომ რაც სიხარულია, ტრადიციათ არის ჩამოყალიბებული და ამაში ცუდი არაფერი არ არის, რა თქმა უნდა და იმედია ეს ყოველ ორი. დიახ, და რა თქმა უნდა ეს არ არის გლოვისთვის და თქვა ხარების ეს არის სიხარულისთვის და ხარება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისა მიცვალებულთათვის. გარეგნობის, ანუ გარეთ ქრისტეს აღდგომის ხარების დღესასწაული მეორე დღე იყო საქართველოში. და ეს არის უძველეს ტიპიკონებში არის იერუსალიმის გიორგი მთაწმინდელის ტიპიკონში რომ მეორე დღეს თუ სადმე იყო ჯვარხატი ეკლესია გადიოდა და ბლოცავდა ამ ადგილებს რა აკურთხებდა და ესე იგი ქრისტეს აღდგომის ხარებას ესე ვთქვათ მიიტანდა ამ ადგილებში და თქვენ მოგეხსენებათ რომ საფლავებზე უამრავი ჯვრები აღმართული და რა თქმა უნდა ეს მოლოცვა ითვალისწინებდა აი ამ საფლავების შემოვლასაც და აი აქედან ჩამოყალიბდა უკვე საფლავთა კურთხევის ტრადიცია. ანუ ეს მოლოცვა ითვალისწინებდა სხვა ადგილებსაც, ეხო არის თქვენ ტელევიზიის წინ რო ხატი არის აღმართული. აი ასეთი ადგილების და მათ შორის საფლავთა საფლავებში მისვლას აღდგომის ხარებით. ამიტომ ეს არის უძველესი ტრადიცია რომ ადამიანი მივიდეს და ჯვარი სადაც არის აღმართული, იქ აი ეს ხარება მიიტანოს და ჩვენი საფლავები ჯვრებით არის. ჯვრებით არის. დიახ და ხშირად ეკლესიასთან არის. დიახ, ეკლესიასთან არის და რა თქმა უნდა. მამა დავით, ასევე მინდა გითხოთ, როგორი იყო აღდგომა უკვე აი, როდესაც თქვენ გამოხვედით, გამოიარეთ ის ურთულესი გზა ჭუბერის ტკივილით სავსე და უკვე დევნილობაში პირველი აღდგომა. დიახ, აი. როგორ აღნიშნეთ? და როგორ გააგრძელეთ ეკლესიური ცხოვრება? დიახ, პატრიარქთან, რა თქმა უნდა. ჩვენ საყვარელ მამასთან, ერის მამასთან, რომელმაც თქვენ იცით რომ როდესაც დევნილი ეპარქია ჩამოვედით ბარტყუფში ღვთაების მამათა მონასტერში დროებითი კათედრა ცხუმამხაზეთის მიტროპოლიტის იყო მან. შემდგომ უკვე 2010 წელს თქვენ იცით რომ წმინდა სინოდის განჩინებით ცხუმამხაზეთის ბიჭვინთისა და ცხუმამხაზეთის მიტროპოლიტი ხდება უკვე უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე და თავად იბარებს მის ეპარქიას რომელსაც 11 წელი ხელმძღვანელობდა და 2000 წლის აქეთ კიდე 11 წელია ზუსტად რომ კიდე ხელმძღვანელობს ჩვენ პატრიარქი და რა თქმა უნდა უწმინდესმა სითფოთი მიგვიღო და ყველანი შეეცადა პატრიარქი რომ ყველასთვის რაღაც საცხოვრებელი მოეძებნა და გავიზარდეთ მის გარშემო, მისი სიყვარულით, მისი მამობრივი დარიგებით და დღესაც რა თქმა უნდა ვსასვებთ მას და იმედი გვაქვს რომ უწმინდესი აუცილებლად თავისი 50 წლის იუბილეს პატრიარქობისა აღნიშნავს ბიჭვინთაში, ანუ ჩვენი ეპარქია აღნიშნავს ამას, ჩვენ ძმებ აფხაზებთან ერთად და მთელ საქართველოს რა თქმა უნდა ვისტუმრებთ რა თქმა უნდა და აი ეს დიდი სიხარული ღმერთმა არ მოაკლოს პატრიარქს პირველ ყოვლისა და მთელ საქართველოს რომ აი ეს სიხარული აღდგომისა რომელიც ესეთი ბედნიერი დღესასწაულია და უხვად მოედინება მადლი ღვთისა გამარჯვების ღვთის გამარჯვების პოროტებაზე აი ეს სიხარული რა თქმა უნდა გავიზიაროთ სრულიად საქართველოს ერთიანად ჩვენი საყვარელი პატრიარქის გარშემო და შემდგომ თქვენ იცით რომ ძალიან ბევრი აფხაზეთელი ადამიანი გახდა სასულიერო პირი. დიახ. ძალიან ჭარბობს, აი თუ პროცენტულად ავიღებ ძალიან ბევრი აფხაზეთელი არის და ეს განსაცდელი სიხარულად გადაეკცა ბევრს, რადგანაც უფლისაკენ მოატრიალა მზერა ადამიანმა და უფლისაკენ სვლა დიდ სიხარულს ანიჭებს ადამიანს. უფალი არის ყოველივე ნაკლულევანების აღმავსებელი. აი უფალია ჩემთვის სოხუმი. საბოლოოდ უფლით ვიუსებთ რა თქმა უნდა ამ ტკივილს და უფლით ხარობთ რომ ეს ზეციური მოქალაქეობა რომელიც ელოდება ადამიანს ეს არის რა თქმა უნდა ჩვენთვის მთავარი საფიქრალი და ეს ამქვეყნიური აღდგება რა თქმა უნდა უფლის მადლით და ერთი რამ არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რომ როდესაც ებრაელი ერი კარგავდა სიწმინდეს ის კარგავდა უფლებას წმინდა მიწაზე ცხოვრებისა. აფხაზეთი არის მოციქულის საფლავი. აფხაზეთი არის იოანე ნათლისმცემლის მესამე ჯერ თავის პონის ადგილი, იოანე ოქროპირის ბიჭვინთის ღვთისმშობლის ტაძარი და უამრავი სალოცავები რომელიც ჩამოთვალი და აფხაზეთი რა თქმა უნდა
წმინდა მიწა აფხაზეთიდან. წმინდა მიწაზე აქვს ცხოვრება უფლება წმინდა ერს. აი ჩვენ დავკარგეთ სიწმინდე და ჩვენ უნდა აღვიდგინოთ ეს სიწმინდე. და რაც უფრო მალე მოხდება ჩვენში გამოგვიძება სულიერი, რომელი ეს პროცესი მიმდინარეობს ძალიან ბეჯითა, ძალიან კარგად ჩვენი პატრიარქის წინამძღოლობით, მით უფრო მალე აღდგება საქართველოს მთლიანობა და მით უფრო მალე დავრუნდებით ჩვენ მიწა-წყალზე. ჩვენ ამ დროს ყოველთვის ჰქონდა სიმონ კანელის გზა. დიახ, აი მინდოდა ზუსტად მეკითხა, მამა დავით, იმიტომ რომ 23 მაისს სრულდებოდა ხოლმე და ახლა პანდემიის გამო და როგორ ახერხებთ საინტერესო. დიახ, სექტემბერში გადავიდა. სექტემბერში გადავიდა. მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით გადატანილი არის სექტემბერში, რადგანაც 1 მაისიც კი დიდი შაბათი იყო, 1 მაისს ვიწყებდა. წარმოუდგენელი იყო, რომ დიდი შაბათს რომელი მომსახური გასულიყო ტაძრიდან ის აღდგომის წინადღეს. კი, აღდგომის წინადღეს და აი ამიტომ ეს ძალიან კარგად აღინიშნა ნება უკვე სექტემბრის თვეში ჩვენ 5 სექტემბერს ვიწყებთ და 27-ში ვართ რა თქმა უნდა საზღვარს და ყოველ ჯერზე ელისაბედ როცა მივდივართ აი აფხაზეთში და აი წარმოიდგინე რომ აი მიხედი და აი შენ წინ დგას შენი მიწა შენი მამული შენი ლამაზი საქართველო ულამაზესი სამშობლო და აი ვერ მიდიხა რაღაც ძალა დგას და არ გიშვებს და აი რაღაც შინაგანი ისათი ისა გაქვს რა ქვია რომ აი ისე უნდა აი როგორც აი ღვთის ძიებაში უნდა იყო ისე აი როგორც უდაბნოში 40 წელი მიდიოდა ერი და ვერ შევიდა ისრაელში არა და სამი თვის სავალი გზა იყო და ეს 40 წელი დაჭირდა ერთს სულიერად ამაღლებულიყო რომ მომზადებულიყო შესასრულებლად. და ისევე ჩვენც უფალი გვამზადებს ამ განსაცდელით და არ უნდა შევშინდეთ, არ უნდა მოვიწყინოთ იმაში რომ ეს წლები ამდენი წელია ვერ ვბრუნდებით. აუცილებლად დავბრუნდებით. აუცილებლად აღდგება საქართველოს მთლიანობა და იქამდე კიდე ტაძრებში უნდა ვიაროთ შემოსაყვარებლო და გავძლიერდეთ სულიერად რომ სოხუმში ჩასულებმა ჯეროვანი მაგალითი ვანახოთ უფალს ისა მთელ საქართველოს და უფლის გული გავახაროთ ჩვენი ეკლესიურობით უფალი ხარობს ძალიან როდესაც ადამიანი მას უსმენს უფალი უზომოდ ხარობს და უზომოდ არის ესე იგი ბედნიერი ღმერთი როდესაც მისი შვილები რომელთათვისაც მოვიდა, რომელთათვისაც ჯვარზე გაეკრა, ესე იგი, ტაძარში დადიან და მადლობა უფალს, რომ საქართველოში ეს პროცესი მიმდინარეობს და მიუხედავად იმისა, რომ დებენ რაღაც კლევებს თითქოს მრელმა იკლო, მინდა გითხრათ, რომ გულახდილათ, რომ მეგონა რომ კორონა ვირუსის დროს მაინც ცოტა შვება გვექნებოდა მუძრებს დიდ მარხვაში და გულახდილად გეტყვით რომ საკმაოდ დავშვერით და საკმაოდ დავიღალეთ მუძრები. სხვა შორის უტრანსპორტობის დროსაც კი. ესეც უნდა აღნიშნოთ. და მადლობა ამისათვის საქართველოს ეკლესიის სამრევლოს რომელიც არის ესეთი ერთგული ღვთისა და მისი ეკლესიისა. მერთმა დაგლოცოთ ქრისტე აღსკა. ჭეშმარიტა დახსკა ძალიან დიდი მადლობა მამა დავით ასეთი საინტერესო საუბრისთვის უფალმა გისმინოს და დაგვაბრუნოს აფხაზეთში. შევახსენებ მაყურებელს გადაცემის სტუმარი იყო ზღვის უბანში მდებარე ივერიის ბიჭვინთის ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია.